Ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საჩურების განხილვა დაასრულა. 70-დან 19 საარჩევნო ოლქში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ შეტანილი საჩივრის გარდა ყველა დაკმაყოფილდა. შესაბამისად, 103 უბნის შედეგები ცესკომ არ გააბათილა. არასამთავრობო ორგანიზაციაში სასამართლოსთვის მიმართვას გეგმავენ. Batumi 79 საოლქო საარჩევნო კომისიამ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ შეტანილი საჩივარი არ დააკმაყოფილა. Კომისიამ ბათუმის 103 საარჩევნო უბნის ბათილად ცნობა საჭირო დარჩათვალა. Აქ განმარტავენ, რომ მხოლოდ ხმები დაითვალეს, რომელთა მონაცემებიც ოქმის მონაცემს ზუსტად დაემთხვა. Ჩვენ თითქმის ყველა საჩივარი, რაც კი იყო დააკმაყოფილეთ, ერთადერთია ეს 103 უბანთან დაკავშირებით. Ახალგაზრდა იურისტები ითხოვდნენ აუცილებლად განმეორებით კენჭის ხრას. Და ჩვენ აუხსენით, რომ თუ კი არსებობს სანდოობა იმ ბიულეტენებისა, რომელიც მოვიდა ოლქში, და საოლქო კომისიამ ჩათვალა, რომ ეს ბიულეტენები არის სათანადო დალუქული, მათი მთლიანობა არის ურღვევი, აქედან გამომდინარე გვაქვს ბიულეტენები, ჩვენ თვითონ შეგვიძლია დავითვალოთ. Და აუცილებლობა იმისა, რომ ჩატარდეს განმეორებითი კენჭის ხრა, არ არის. Მიღებული გადაწყვეტილება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ ბათუმის საქალაქო სასამართლოში დღესვე გაასაჩივრა. ორგანიზაციის იურისტი განმარტავს, რომ გადაწყვეტილება არაობიექტურადაა მიღებული, რადგან შემაჯამებელი ოქმი არა უბანზე, არამედ ოლქში შედგა. დავით მესხიძის თქმით, ოლქს არსებული დოკუმენტის გადამოწმება ევალება და არა დოკუმენტის შექმნა. შემაჯამებელი ოქმი უნდა არსებობდეს, დედამიწის სიუზე რომ თქვენ დაამტკიცოთ. Შემაჯამებელი ოქმი არ არსებობდა, ისე დაამტკიცეს. მეორე მხრივ მიმაჩნია, რომ საოლქო საარჩევნო კომისიას არა აქვს თავისით შედგენის და დათვლის უფლებამოსილება, მაქვს აქვს მხოლოდ უფლებამოსილება არსებული შედეგები და გადაწყვეტილებები გადაამოწმოს და გადათვალოს. აქ კი თვითონ განახორციელა არა კონტროლი, არამედ თვითონ შექმნა ეს დოკუმენტი, აქედან გამომდინარე ეს არ ჯდება საკანონმდებლო ჩარჩოებში. 103 უბანზე კენჭისყრის შედეგები ადამიანთა ჯგუფების მხრიდან ამომრჩევლებზე და საარჩევნო უბნის კომისიის წევრების მიმართ ზეწოლის, ასევე საარჩევნო უბანზე შეჭრის მცდელობის ფაქტების, საარჩევნო დღის ბოლოს შემაჯამებელი ოქმის არარსებობის გამო უნდა გაბათილდეს, აცხადებენ საიაში. იურისტი ასევე აღნიშნავს, რომ ხმის დათვლის პროცესში საიას დამკვირვებელმა ბალანსის დარღვევა შენიშნა. დღეს მიღებულ წერილში კი ციფრები გასწორებულია და მიაჩნია, რომ თემა სასამართლოში უნდა გაირკვეს. უნდა გავასაჩიროთ არა მარტო იმის გამო, რომ უბანზე გამოვლენილი ეს თქვა დარღვევებისა გამო უბანი ბათილია, არამედ იმის გამო, რომ ეს არის მავნე და ცუდი პრეცედენტი მომავალში საოლქო საარჩევნო კომისიისთვის. იმ შემთხვევაში, თუ საუბნო კომისიები არ დათვლიან, ვერ დათვლიან, ან მათთვის საკმარისი არ იქნება კანონდადგენილი სანქციები, შესაძლებელია ოლქს გაუგზავნონ შემაჯამებელ ოქმის გარეშე ბიულეტენები და ეს არის ცუდი პრეცედენტი. როგორც ცესკოში განმარტავენ, განხილული საჩივრების საფუძველზე ასიხმა დაემატა 76 საარჩევნო უბანზე სალომე ზურაბიშვილი საქართველოს გზის ბათუმის მერობის კანდიდატს გოჩა გუგუნავას. უმნიშვნელოდ შეიცვალა მონაცემები 36 და მეოთხე საარჩევნო უბნებზეც. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საჩივრების განხილვა დღეს დაასრულა. ორდღიანი ვადაა გათვალისწინებული სასამართლო განხილვებისთვისაც.